რატომ არ? ელენე? რას აკეთებ აქა? ელენე! აა! მარია? რა ხდება? აი კიდევ არ გავანადგურეთ? ნეტა ტყის ბოსი უნდა მოვკლათ. შეიძლება ვიღაცა გაზარდა ტყე უნდა ვნახოთ ვინ არის. ეგრე მალე ვერ გაზრდიდა. ეს მხოლოდ ტყის ბოსს შეუძლია, ვისაც ტყეების სროლა, ხეების სროლა შეუძლია. და რა მოხდა? და მას შეუძლია ყველაფრის გაკეთება. ჩვენი ბაზა ნეტო. როგორ არის? ძალიან დიდი ქარია და რანაირად არის. კარგი, უნდა ვნახოთ. წავედით. უნდა გავაკეთოთ კიდევ ერთი. ელენე ძალიან ცივა. რანაირად? მოდი კიდევ ერთი ბობო გავაკეთოთ. არა, ქარია. ეს ბოსი, ტყის ბოსი არის, იმიტომ რომ თუ უბრალოდ გავანადგურებთ ტყეს, ისევ გაიზარდებს, ჩვენ აქ მოგვიტანს. ხო და ეგრე უსასრულოდ იქნება, სადაც ჩვენი ცხოვრება არ დასრულდება. კი, მართალია და ერთა. ამიტომაც უნდა მოვკლათ ბოსი. კი. ტყე არაფერს ვერ გააკეთებს, მაინც გაიზარდება ახალი და უფრო ლამაზი გაიზრდება ახალი. უკვე ჩვენი ბაზა არ ვიცი, მაგრამ ძალიან ძლიერი ქარია. ანუ აქ ჩვენ დაგვაყენა. აი ზუსტად კოპია გავაკეთე. აი მარტო რაც შეიძლება ქარი დააყენა. ანუ და ჩვენი ბაზა დანგრევა. თოვლი აღარ არის და ბაზაც დანგრეულია. ვსო. უნდა ახალი ბაზა ავაშენოთ, ხო? კი. წავედით. წავედით. არა მაგარია, უკვე ეზა. ეს მოვიტანე. ვაიმე. აი როდის დასრულდება ეგ რა? არ ვიცი, მაგრამ უკვე გამოდის რა, მაგარია, კაია, კაია. ნორმალურია. მე კიდევ საჭმელი უნდა ვიპოვოთ. ხო. ამჯერად უფრო ძნელი იქნება. ჩემი აზრითაც, იმიტომ რომ ხეებზე დავკიდეთ ეს რაღაცა. არა? კი, უფრო ძნელი იქნება ამჯერად, მაგრამ ვნახოთ რა იქნება. ხო, ხელებს თუ სისხლამდე გავიჩხაფნით, მაშინ აი. როგორც მე, მაგალითად. აი აქ არ ჩანს კარგად, მაგრამ აქ სისხლი მომდიოდა. გავაგრძელოთ მუშაობა. ხო, აუცილებლად, თუ ხელი არ დამეკარგება. ჩვენი ექსკურსია უნდა გაგიკეთოთ, როგორც იქ მომდის გოგო. ასა. კარგი, მოდით. აი აქ არის კედელი. აი აქ. წავედით, წავედით, წავედით. აი აქ. ესეთი ლამაზი. მე იქ რაღაცა ჩავწერე. აქაც აი მთლიანი. ხო. აქ არის პატარა შესასვლელი. ძალიან პატარა, ძალიან, ძალიან. წავედით მეგობრებო. ძალიან. ეგეთია. ბავშვებო ხო. ეს თუ რაღაცა აქ შეგიშინდეთ, მეორე სართული არ აქვს მოხსობა. ხო. აუცილებლად. კედლებია ეგეთი. აუ და ახლა აქ გვაქვს ესეთი დასაჯდომი. შეიძლება ეგრე ვთქვათ. შეხედეთ. ვზივარ და. ეგ არის დიდი. რა განახებთ როგორ ვძრებით შიგნიდან. ესე ნელა-ნელა ნაბიჯებით და ვაი მე აი მე კარგი. მეგობრებო, საჭმელი ვიპოვოთ, ძალიან მშია. მეც. სად იქნება საჭმელი რა? აბა ხეზე ავჯრე. აა უყურე! აბა მე ავჯრე. ძალიან მაღლა არის. მოდი ერთად ავძრეთ. კარგი, ორივე ავძრეთ. აა მე იმ სად იქნება? მიდი აიგე შენი პატარა. ცოტა მანდედან არ აძვრე, აქედან აძვრე ჩემს მერე. კარგი. აა მე რა მაღლა. რაც ნორი არ დავარდე, თორემ აა მიწას თითქმის მივძვი. ყველაზე ჩემი მაღალი. აა მიდი. აა აი ეგ თითქმის მივწვდი. აი ეგ, აი ეგ. აა ეხლა უნდა ჩამოვიდეს. ძალიან ძნელია. აი ეგ. ვაუ, მიდი ალექსანდრა! აი ეხლა უნდა წავა. გემრიელია, არა? კი. აუ. დაბანილი არ არის, მაგრამ ჩვენ რა ვქნათ? მაგის გამო არ მოვკვდებით. მე რა. მოცილი კი არ გვჭირდება, მაგრამ არა გვჭირდება თუ ეს თვითონ თაღმა. და ვიტომი ტყის ბოსი! არა. ტყის ბოსი არ იქნება? მოდი, ახლა წავიდეთ რა. გავიდეთ ამ კედელი. უნდა ვიპოვო. უფრო ზედ. ვიღაცამ ჩაგვტენა. უფრო კარგი ერთი ღამე ვიყოთ აქ და მე უკვე ვიპოვოთ გასასვლელი რომ ენერგია გვქონდეს. კი, წავედით უკვე გაღამდა. აა, კარგი უნდა ხო დავიწყოთ. ალექსანდრე სად არის? მე უკვე მზადა ვარ. წავედით. ალექსანდრე გამარჯობა, დინა მშვიდობის. ერთი წუთი ის რა არის? ეს რა ეს რა არის? არ წამი წავიკითხო. არა მე წავიკითხო რა. ხო. ეს არის ტყე, რომელიც არ გადავრჩებით. აგერ აქ არ ვერ გამოძვებით, იმიტომ რომ ეგ არის მიწა. და ჩეკზე რატომ დაწერეს? ჩეკი რატომ არის? ვერ გავიგე. ანუ რაღაცა ცუდი ხალხი იყო? არა. შეიძლება ეს ტყის ბოსია. <gasps> და შეიძლება იმით აკეთებს, რომ მაღაზიაში გველოდება? არა. უყურე მიწა იყო ახსნილი. ანუ არის მიწის ქვეშ. კრისტალი. კი, უნდა ეს კრისტალი ვიპოვოთ. უნდა წავედით. აი აქ არის უყურე. ერთი წუთით უნდა ვნახოთ. მგონი ეგ არის, ეხლა უნდა გავანადგუროთ. კიდევ რაღაცა არის იქ. ეხლა უნდა ეს კრისტალი ჩაყოთ, სადაც არის ყველაზე დიდი ჰე. ვერასდროს ვერ გააკეთებთ მაგას. ჰა-ჰა-ჰა-ჰა. რა სასაცილოა? რასასაცილოა, ვითომ ვერ ვიპოვოთ. ცილოა. რასასაცილოა, ვითომ ვერ ვიპოვოთ. აუ, აქ არ არის. აი აქ არის ჩვენი ბაზა და აი აქ არის ჩვენი ბაზა და ახლა უკვე ეს ხე. აი მე ვაიმე ვაიმე, ტყუილად ხარჯავდი დროს. ეხლა აი აქ უნდა ჩავყოთ. არა? ანუ სხვა ადგილია? ერთი წუთი. კარგი. მეორეჯერად. ხო და გამოხვდა. როგორც გაიგეთ, როგორ გაბედეთ ჩემი ტყის განადგურება. მეგობრებო, ქრისტიან, ჩვენთვის არაფერი არ გინდა თქვა. ალექსანდრე გილოცავ დაბადების დღეს 14 დეკემბერს გქონდა ბოდიში რო დავაგვიანე. ქრისტიან, შენ ბოდიშს კი ვიხდი, მაგრამ აი, ეხლა რომ აქ შენ ეხლა მოგვიყვანე. და 100ჯერ თითქმის რომ მოვკვდით და სისხლიანი რომ მაქვს ხელები. მაგას უკვე არ გიხდი, სო. და ქურთუკიც რომ მაქვს გახეული. სო, ქრისტიან. ალექსანდრა, ოღონდ ეხლა უნდა გითხრათ როგორ გასხვიდეთ ამ ტყიდან. კარგი. წავალთ. წავიდით. მეგობრებო, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, გააკეთეთ ლაიქი და გამოწერა. კომენტარიებში დამიწერეთ როგორ მოგეწონათ ეს ვიდეო ძალიან, აი ეგ თუ ცუდი. ხო და მთავარია ცუდი არ არის, იმიტომ რომ სისხლიანი ხელებით. მიდით თუ მე რაღაცა სტიკერი ან რაღაცები ხო და ვნახოთ რამდენს მოეწონა ეს ვიდეო და რამდენი ლაიქი იქნება. ყველან მეგობრებო ნახოთ.